საქართველოს პრემიერ-მინისტრის ოფიციალური ვიზიტი ჩინეთში გრძელდება. ირაკლი ღარიბაშვილი ქართულ დელეგაციასთან ერთად პეკინში იმყოფება, სადაც ენისა და კულტურის უნივერსიტეტში შოთა რუსთაველის ბიუსტი გაიხსნა. ღონისძიებას ქართული და ჩინური მხარე დაესწრო. ვიზიტის ფარგლებში უმაღლესი დონის ორმხრივი შეხვედრებია დაგეგმილი, სადაც მთავარი აქცენტი სავაჭრო-ეკონომიკური კავშირების გაძლიერებაზე გაკეთდება. Ușăzgros i-a măcit atâsii carulit ce a vikribet dres Pekinis enisă de culturis universitetii, șoțar ustavelis culturis găxni săxsaniș navat. Unda ganvat xadorom gansa cutrebit Mesia Movner oța prezident sistan șeходrisas mantavis gambosulashi. Culit atât moixenia țeuni didi poeti șoțar ustaveli. Ultspel madlobas vuxti universitetis chemzuane lobas pasta udebelim xarda cerisade tanem shramlobistuisam nishnelovani gonisie bizgan xorciile bashi. Eșem tchevadas turev țeun or ers șoris culturuli da sagan manatblogavșire. Გაღრმავებას და პატივცემს იმ დიდარ ლიტერატურულ მემკვიდრეობას, რომელიც აქვს როგორც საქართველოს, ისე ჩინეთს. Ძვირფასო მეგობრებო, დღევანდელი ცერემონია სიმბოლოა ჩვენი ერების მზადყოფნისა, მეიღონ ერთმანეთის მხატვრული და ინტელექტუალური მემკვიდრეობა, ხელი შეუწყონ ურთიერთგაგებასა და პატივისცემას და ხაზი გაუსვან ლიტერატურისა და ხელოვნების ძალას. დღეს ჩვენ კიდევ ერთხელ ვადასტურებთ ჩვენს ერთგულებას საქართველოსა და ჩინეთს შორის კულტურული გაცვლის, ცოდნის გაზიარებისა და მეგობრობის ხელშეწყობის იდეისადმი. Ჩვენი ვიზიტის დროს მოხარული ვართ ხელი მოვაწეროთ განათლების სფეროში მნიშვნელოვან დოკუმენტს, ურთიერთგაგების მემორანდუმს საქართველოს დაწყებით და საშუალო სკოლებში ერთობლივი ჩინური ენის განათლების შესახებ. Ჯერა რომ ეს დიდად შეუწყობს ხელს ჩვენს მიზანს გაღრმავდეს ურთიერთგაგება ჩვენს ერებს შორის. Კიდევ ერთხელ ვუხდი გულწრფელ მადლობას პრეზიდენტ სი ძინპინსა და მის მთავრობას, პეკინის ენისა და კულტურის უნივერსიტეტის წარმომადგენლებს მსოფლიო ლიტერატურაში შოთა რუსთაველის ღვაწლის აღიარებისთვის და ამ შესანიშნავი შესაძლებლობებისთვის, რათა ხაზი გაესვას ჩვენს მემკვიდრეობას. Იმედი მაქვს, რომ ეს ქანდაკება იქნება შთაგონება ამ უნივერსიტეტის სტუდენტებისა და პროფესორ მასწავლებლებისთვის და წაახალისებს ქართული ლიტერატურის, პოეზიისა და ჩვენი უნიკალური ენის უზარმაზარი სამყაროს შესწავლას. საქართველო ჩინეთთან გადადის ურთიერთობის უმაღლეს ეტაპზე. ეს არის სტრატეგიული პარტნიორობა და სწორედ სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებში, რა თქმა უნდა, ასევე ფართოვდება თანამშრომლობა განათლების და მეცნიერების მიმართულებით. ჩვენ ვაწერთ მემორანდუმს ხელს, სადაც საფუძველი ჩაეყრება ურთიერთთანამშრომლობას როგორც უმაღლესი განათლების კუთხით, ასევე კვლევითი ინსტიტუტებს შორის, კვლევითი პროექტების თანამშრომლობის კუთხით, ასევე ენების შესწავლის კუთხით და კულტურათა გაცვლის შორის. უნიშნელოვანესია, რომ მოხდეს ჩვენი უნივერსიტეტების და ჩინეთის უნივერსიტეტების დაახლოება, სტუდენტების და პროფესორების გაცვლითი პროგრამების დაფინანსება, ვინაიდან ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს ქართულ მეცნიერებას, ქართულ განათლებას კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობებს შესწეს. Დღეს ირაკლი ღარიბაშვილი აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკის პრეზიდენტს შეხვდა. პეკინში გამართულ შეხვედრაზე განსახილველ საკითხებს შორის იყო თანამშრომლობის ძირითადი მიმართულებები, მათ შორის ენერგოუსაფრთხოებისა და მწვანე განახლებადი ენერგიის სფეროები. Როგორც საქართველოს მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, საქართველო მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურულ პროექტებს ახორციელებს შიდა რეგიონული კავშირის გასაძლიერებლად. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, ევროპისა და აზიის გზაჯვარედინზე სასურველი საინვესტიციო გარემოს შესაქმნელად საქართველოს შეუძლია რეგიონში მნიშვნელოვანი როლი შეასრულოს.